تعاوشت من مخمور او ლევანის მოხსენებას რამდენადაც ვიყავი ერთგვარ კონსულტანტი მის მუშაობის დროს და მნიშვნელობას ამ საკითხის რომელიც წარმოდგენილი იყო ანუ ეს პატარა მინი კვლევა გვაჩვენებს ძალიან მარტივ რამეს ისტორია როგორც ინსტრუმენტი როგორ არსებობს ჩვენს ირგვლივ და ხელისუფლება რეჟიმი როგორ იყენებს მას ასე ვთქვათ შესაფულთად გარკვეული ასე ვთქვათ კონსტრუქციების შესაქმნელად ანუ უხეშად რო წარმოვიდგინოთ მთელი ეს ცვლილებები ტრანსფორმაცია რაც ლევანი საუბრობდა მის კვლევიდან გამომდინარე მისი ფოკუსი არის აღებული ეს ყველაფერი ღიად და ცხადად ხდება არა ქუჩაში არა ასე ვთქვათ ზეპირ ემოციების ამოფრქვევის ველში არამედ სრულიად ოფიციალურ ცენზურა გავლილ ასე ვთქვათ სახელმწიფო არხებით, როგორიც არის პრესა, ანუ კომუნისტური საქართველოს თავარი გამოცემები, ასეთი კომუნისტი, რომელიც მანამდე სანამ ეს რყევის დრო არ დადგა საბჭოთა სისტემის და რეჟიმის 88-89 წლამდე, თავისთავად ისტორიის და საბჭოთა ისტორიის და პარტიული ისტორიის ადგილი მუდმივად იყო ამ გამოცემებში, არც არ საუბრობთ ახლა სკოლაში და უნივერსიტეტში და ამ ინდოქტრინაციის მთელ სქემებზე, უბრალოდ ეს მანამდე ატარებდა რიტუალ ხასიათს, ანუ ეს იყო უკვე საზოგადოებისთვის, ვისაც ეს კარგად ახსოვს, ალბათ ამეთახმებიან, მოყირჭებული რუტინა, აღნიშნა ესეთი პომპეზურობით 1 მაისის, 7 ნოემბრის, საქართველოს შემთხვევაში 25 თებერვლის და იმოთ რაღაც ნიუანსები ფონზე, როდესაც ძალიან დაკვირვებული თვალი კითხულობდა ამ ასე ვთქვათ დღესასწაულების აღნიშვნის ცერემონიების, რიტუალების უკან რაღაცა ცვლილებებს. ერთი მარტივი მაგალითი არის, რაც ჩვენ მე მაქვს მაგალითად პირადად ჩვენს რესპონდენტთან ზეპირ ისტორიებზე მუშაობისას, მაგალითად 70-იან წლებში, როდესაც ახლა 71 წელს აღნიშნებოდა 50 წელი გასაბჭოების, ესეც მაშინდელი ტერმინია. პრესის ფურცლებზე როგორც შეფასდა ეს, როგორც შეიფუთა, როგორც ასე ვთქვათ აღნიშნა ოფიციალურმა ასე ვთქვათ ხმამ სახელმწიფოსი, გამოიწვია ფაქტობრივად სიკვდილი ერთ-ერთი ძველი ბოლშევიკის, რომელიც ჯერ კიდე ცოცხალი იყო, ჯერ კიდე მისი სახელი ასოცირდებოდა 1921 წლის 25 თებერვალთან, რამდენადაც მის სახელი არც და აღარ იყო ნახსენები უკვე აი ამ ასე ვთქვათ აღნიშნის საზეიმო სიტყვებში, ციტატებში, ხაზგასმებში. ანუ ეს იყო ძალიან ასეთი შეფარული რეპრესია მის მიმართ, რამდენადაც გამოვლენ გარკვეულ პოლიტიკური პროტესტი, ასე ვთქვათ, კომპარტიისა და ეშელონებში ამ, ასე ვთქვათ, თარიღის დადგმამდე. ეს იყო სერგო ქავთარაძე, რომელიც ბანამდე იყო ერთ-ერთი საპატიო ფიგურა, როგორც ცოცხალი სახე ამ გასაბჭოების თარიღის და უეცრად 71 წელს მისი სახელი გაქრა აქედან და ძალიან მალე ის გარდაიცვალა ამ ტრამვით, ასე ვთქვათ. ხო, ანუ ესეთი ვიწრო, ძალიან დელიკატური კონტექსტი იდგა ხოლმე ამ რუტინულ, უკვე მოყირჭებულ ღონისძიებების უკან. მაგრამ ამ დროს უკვე 80-იან წლების ბოლოს ეს ყველაფერი იცვლება, რამდენადაც კომუნისტური პარტია უკვე არის, შეიძლება ითქვას, აგონიაში და ის არის თვითგადარჩენის რეჟიმში. ანუ ეს ძალიან კარგად ჩანს არა მხოლოდ ისტორიოგრაფიის გადაფასების ხრივ, არამედ ყველა ცხელ აქტიურ პრობლემის მიმართულებით, რასაც ხედავს სახელმწიფო და პარტია, ის ცდილობს, ასე ვთქვათ, შევიდეს მოწინააღმდეგის ველში, ანუ აიღოს მისი ლოზუნგები, მისი მოთხოვნები, გადაამუშავოს და საკუთარი, ასე ვთქვათ, პირით გაახმოვანოს, შედარებით უფრო რბილად, შედარებით უფრო კომპრომისულად, რაღაცნაირად ცდილობს, რომ უხეში ხალხური ტერმინი რო გამოვიყენოთ, გაღმა შეედავე, გამოღმა დარჩება, ამ ტაქტიკით იმოქმედოს. ზუსტად ამ სქემაში ჯდება, რომ პარტია უხსნის საკუთარი მთავარი გამოცემის ფურცლებზე გზას, დისკუსიას, თავისთავად ეს არ არის სრულფასოვანი, ასე ვთქვათ, ღია დისკუსია პირველ ეტაპზე, რომ აი რაღაცნაირი აი ეს უხერხულებები, რაც ოფიციალურ ვერსიაში ჯერ კიდევ არის დარჩენილი საბჭოთა
საქართველოს ისტორიოგრაფიის მხრივ, შერბილდეს და მისი, ასე ვთქვათ, გადამუშავება მოხდეს, რამდენადაც ქუჩაში უკვე სამფეროვანი დროშები ფრიალებს, აქამდე მტრის და ბანდიტის, ასე ვთქვათ, სიმბოლოთ აღებული ისტორიული პერსონაჟები უკვე ახალი პოზიტიური სახით ბრუნდებიან უკან, მაგალითად ქაქუცა ჩოლოყაშვილის, რომელიც მანამდე ძალიან ცოტა მტვიცოდა ვინ იყო, ამ მასობრივი საპროტესტო აქციების დაწყების შემდეგ უკვე ყველამ ხელახლა გაიცნო ახალი ჯით, ანუ ეს ამოცანა უდგას ამ მიმართულებით პარტიას და ის ცდილობს, რომ რაღაცნაირად ინიციატივა არ გაუშვას ხელიდან და აჩვენოს, რომ არა, ეს კი არ არის გრევის და საერთოდ გადაფასების და ამ ოფიციალური ვერსიის დანგრევის სურათი, არამედ პირიქით ეს უნდა ჩაჯდეს გარდაქმნის საჯაროობის მოდერნიზაციის სცენარში და ამის ინიციატორი უნდა იყოს თვითონ პარტია და სადავეები არ გაუშვას ხელიდან. თუმცა ხვდებით, რამდენად გვიანია ეს, რამდენად, ასე ვთქვათ, არაფერს არ შველის ამ კრიზისის შერბილების კუთხით და შემდეგ ხდება უკვე რადიკალური შემობრუნება, ისე სალაპარაკო ენით რომ ვთქვათ, უბრალოდ ფირფიტის გადაბრუნება, როდესაც უკვე პოლიტიკური კრიზისის სახეზეა, 9 აპრილის ტრაგედია ხდება, ერთი თვალის დახამხამებაში ყოფილი საბჭოთა კლასიკური გამოცემები უცებ გადაიქცევიან ანტისაბჭოთა დისიდენტურ არხებად, მათ შორის მაგალითად ისეთი გამოცემაც კი, როგორც არის ნიანგი, საბჭოთა დაშვებული, ასე ვთქვათ, სატირული და იუმორისტული გამოცემა. 9 აპრილამდე ნომერი ჯერ კიდევ არის პერესტროიკის სულისკვეთები, 9 აპრილის შემდეგ ეს ნიანგი აღარ არის, ეს არის რაღაცა ახალი ფორმაცია უკვე, როდესაც სატირა და იუმორი დგას აი ამ რადიკალური ნაციონალისტური, ასე ვთქვათ, პროტესტის დღის წესრიგში. ანუ ამ სიტუაციასთან გვაქვს საქმე, ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დინება მთელი ამ დიდი ცვლილებების პროცესში. და აქ არის კიდევ ერთი ელემენტი მნიშვნელოვანი, რომელზეც ერთ-ორი სიტყვით ვიტყვი, რომ ვინ არიან ამ შემთხვევაში აქტორები. ანუ ვინც ამ დისკუსიას იწყებს პარტიის მიერ დაშვებულ ჩარჩოში და შემდეგ ეს ხმავდება და გადის უკვე კონტროლიდან, ესენი არიან ისევ ის ისტორიკოსები, რომლებიც მანამდე მუშაობენ დაშვებულ ჩარჩოში, პარტიის ისტორიკოსები, უახლესი მეოცე საუკუნის ისტორიის კვლევრები, რომლებიც მანამდე მთელი მათი კარიერა, მთელი მათი აკადემიური სტატუსი დგას ამ, ასე ვთქვათ, ოფიციალური ისტორიოგრაფიის ჩარჩოში და შემდეგ ისინი ხელახლა გვთავაზობენ ახალ ვერსიას. ანუ რეალურად ერთი და იგივე ადამიანები ხდებიან გამახმოვანებელი ორი ურთიერთსაცდამდეგო ნარატივის, როგორც იტყვიან ამ შემთხვევაში, რამდენადაც ალტერნატიული იატაქვეშა რეალურ ისტორიაზე ან თუნდაც ნაციონალისტურ ვერსიაზე მომუშავე ბირთვი, როგორც ასეთი არ არსებობს მთელი საბჭოთა გვიანი პერიოდის განმავლობაში. არის ერთი ორი ისე ჩამოსათვლელი პრეცედენტი, როდესაც გაექცა ხელი და თვალი საბჭოთა ისტორიკოს, ქართველ ისტორიკოს და დაარღვია ეს პარტიის მიერ დადგენილი იდეოლოგიური ჩარჩოები, თუმცა ეს ყოველთვის შეგვიძლია ძალიან ვიწრო ჩაკეტილ წრეში და თავისთავად ვერაფრით ეს საჯარო სივრცეში ვერ გამოდიოდა. ანუ რეალურად ამ ცვლილებების გამტარები არიან ისევის ადამიანები, რომლებიც მანამდე მეტნაკლავად კომფორტულად ისხდნენ ამ ჩარჩოში და უბრალოდ დროის დენამ და აი ამ კრიზისმა მათ გაუხსნათ გზა, რომ ახალი ალტერნატივა შეექმნათ, რომელიც თავისთავად ისეთივე ფუყეა, შეიძლება ითქვას სამწუხაროდ, როგორიც მისი წინამორბედი. ანუ რამდენადაც უბრალოდ კონსტრუქცია შეიცვალა, თუ კი მანამდე იყო ყველაფერი საბჭოთა კარგი და სკმირულ ჩარშოში და ნარატივში ჩდებოდა, ეს უნდა ამოტრიალდეს და სამწუხაროდ ეს ამოტრიალება დარჩა ისევ ვთქვათ, ფუტურო დონეზე, რამდენადაც ახალი სიღრმისეული კვლევებისთვის, არქივების გამჭვირვალეობისთვის, გასვლისთვის საქართველოს, ასე ვთქვათ, განზომილებიდან არანაირი არც დრო და არც სურვილი აღარ ყოფილა შემდეგ პერიოდში. ანუ სამწუხაროდ ჩვენ დღემდე ზუსტად აი ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ, რომ გვაქვს ეს კონსტრუქცია. სწორია თუ ტყუილი, ამაზე შეიძლება ვიკამათოთ, თავისთავად ეს აღარ არის ის საბჭოთა ვერსია, მაგრამ ის არ დგას ჯერ კიდევ მყარად რეალურ კვლევებზე და რეალურ ინფორმაციაზე.